BMG ნილონგურაშვილი შემოგვიერთდა საქმიანტილის სტუდიაში და სწორედ მას ვუთმობ ახლა ეთერს, რომელიც ძალიან საინტერესო რეპორტაჟს წარმოგვიდგენს და რა თქმა უნდა ემილ ავდალიანთან ერთად. გამშვიდობის ანა მივესალმები მაყურებელს. ჩემი სიუჟეტი გიორგი მაჩაბელის ისტორიას ეხება. მართალია, იმ პერიოდში ამერიკის შეერთებულ შტატებში მცხოვრები ქართველების რაოდენობა სხვადასხვა გამოთვლებით 300 ადამიანს წარმოადგენდა, თუმცა ამ პატარა რიცხვის მიუხედავად ამ ქართულმა დიასპორამ დიდი გავლენა მოახდინა ამერიკის სამხედრო თუ სამოქალაქო ცხოვრებაზე. დღეს კი ვყვებით პარფიუმერიის პრინცზე, რომელიც კონექტიკუტის შტატში სხვათა შორის დღესაც არსებობს. Es la mitad de un perfume y la otra mitad eres tú. საქართველოს იცნობს გიორგი მაჩაბელს, შექსპირის მთარგმნელ ივანე მაჩაბლის უფროსი ძმის ვასილის ვაჟს. ამერიკა კი მას პრინც მაჩაბლის სახელით იცნობს. პირველად გიორგი მაჩაბელმა ქვეყანა სათავადაზნაურო გიმნაზიის დამთავრების შემდეგ დატოვა და განათლების მიღება ევროპაში განაგრძო. შემდეგ კი იყო მსოფლიოს გარშემო მოგზაურობა. მიუხედავად იმისა, რომ გიორგი მაჩაბელი მონარქიის აღდგენის მომხრე იყო და ამისთვის საკუთარი ზრახვებიც გააჩნდა, კონკრეტულად კი გერმანელი პრინცის, კაიზერ ვილჰელმ მეორის უმცროსი ვაჟი, იორახიმისა და ქართველი პრინცესას დაქორწინება ჰქონდა გამიზნული. გეგმა ჩაიშალა, რადგან 1918 წელს რუსეთის იმპერიის დაშლის შემდეგ საქართველოს თავისუფლება მოიპოვა. გიორგი მაჩაბელი კი იტალიაში საქართველოს საელჩოს პირველი მდივანი გახდა. თუმცა მისი პოლიტიკური კარიერა ხანმოკლე გამოდგა. 1921 წელს საქართველოს გასაბჭოების შემდეგ მაჩაბელმა პოლიტიკური კარიერა დაასრულა და მეუღლესთან ერთად საცხოვრებლად ამერიკაში გადავიდა. We sat sitting in the stand, she stood pat, couldn't hold her hand, took one look at a big GG, and that was the end of me. სწორედ აქედან იწყება პრინც მაჩაბლის წარმატების ისტორიაც. ჯერ იყო არომატებზე ექსპერიმენტები, შემდეგ ანტიკვარებით ვაჭრობა და მეუღლესთან ერთად არც მეტი არც ნაკლები ნიუ-იორკში. 545 მედისონ ავენიუზე პატარა ანტიკვარული მაღაზია, წითელი და შავი გახსნა. ეს ხდება 94 წლის წინათ, 1924 წელს. ანტიკვარიატის ბიზნესი წარმატებით მიმდინარეობდა, თუმცა მუშტრები მაინც უნამოსკენ უფრო იხრებოდნენ, ამიტომაც წყვილმა არ დააყოვნა და ქორწინების 10 წლის იუბილეზე, ანუ 1926 წელს საკუთარი კომპანია პრინცი მაჩაბელი შექმნა. მთელი ამერიკა იცნობდა პრინც მაჩაბლის სუნამოებს, პრინცესა ნორინას, დუშესი ბიორგს და მაინც სუნამოებს შორის ყველაზე პოპულარული საქართველოს არშემდგარი დედოფლის. მარინა მაჩაბლისადმი მიძღვნილი სუნამო საქართველოს დედოფალი აღმოჩნდა. კომპანია 1920-30-იან წლებში ამერიკის შეერთებული შტატების უმნიშვნელოვანესი კორპორაციების ხუთეულში შედიოდა. აქედან 3 წელიწადში გიორგი და ნორინა დაშორდნენ. მიზეზი ქალის სპირიტული სეანსებით გატაცება გახდა. 1935 წლის ივნისისთვის მეხუთე ავენიუზე გიორგი მაჩაბელს დაგეგმილი ჰქონდა სადემონსტრაციო დარბაზის გახსნა. მარტში კი ფილიალების გახსნის მიზნით შანხაისა და კალიფორნიაში იმოგზაურა. მაგრამ გზაში გიორგი მაჩაბელი გაცივდა და 1935 წელს 50 წლის ასაკში ფილტვების ანთებით გარდაიცვალა. 1 წლის შემდეგ ყოფილმა მეუღლემ ნორინა ჯილმა კომპანია 250,000 ამერიკულ დოლარად მიჰყიდა სოლ განს. თუმცა ამერიკაში, კონექტიკუტის შტატში დღესაც არსებობს პარფიუმერული ფირმა პრინცი მაჩაბელი. La otra mitad eres tú. Caché Machabeli, tan individual como tú. გიორგი მაჩაბლის წარმატების კიდევ სხვა დეტალების გასაგებად ჩვენთან ერთად ახლა არის ემილ ავდალიანი, ისტორიკოსი, რომელიც არ მარტო გიორგი მაჩაბელზე, არამედ კიდევ სხვა ძალიან წარმატებულ ქართველზე გვეტყვის, რომელიც იმ დროს ამერიკაში საკმაოდ დიდ ბიზნესებს ფლობდნენ. მოგესალმებით. მიხარია რომ ათ უკვე ბრენდად ქცეული ემილ ავდალიანის ისტორიები ნინის დახმარებით ახლა უკვე ხორცელი და ლაივში იქნება ჩვენთან ერთად. წარმატებული ეთერი. მადლობა და თემა ძალიან საინტერესოა იმ მხრივ რომ ეს არის ალბათ იმ ქართველებს შორის რომელიც საქართველოს გაცდა, რეგიონს გაცდა და წავიდა ძალიან შორს, ეს არის სხვა კონტინენტი. და ჩვენ პრინციპში Forbes-ში და ამ გადაცემების ციკლში ლაპარაკობთ ხშირად ანუ უმეტესწილად იმ ადამიანებს რომელთაც საქართველოში მოღვაწეობდნენ, ან იმ ადამიანებს რომელთაც ირანში, თურქეთში და ასე შემდეგ ეს ქვეყნებში მოღვაწეობდნენ. აი კიდევ ერთხელ მაჩაბელი ამ ხრივ
გამონაკლის წარმოადგენს. თუმცა აი Forbes-ის წინა ნომერში ჩვენ საერთოდ სხვა ქართულზე დავწერთ, რომელიც ასევე ამერიკაში იყო, ეს ჯორჯ კობია და მაგრამ ჯორჯ კობის ბიოგრაფია ნაკლებად იყო დაკავშირებული საქართველოსთან, ანუ ფულის შოვნის შემდეგ ის ცდილობდა საქართველოს ჩამოსვლას, მაგრამ რაღაც არ გამოუვიდა და ასე შემდეგ, მაგრამ აი მაჩაბელი ქართულ არისტოკრატიას წარმოადგენს, რომელიც გაიქცა ქვეყნიდან. რა თქმა უნდა, ამის მიზეზი არის ის მოვლენები, რომელიც მოხდა ხო ჩვენთან 1918 და 21 წლები. რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს, პრინც მაჩაბელს არ აწყობდა 1918 წელს დამოუკიდებლობის მიღება იმ ფორმით, რომლითაც ჩვენ მივიღეთ. მას სურდა მონარქია, მინიმუმ კონსტიტუციური მონარქია მაინც, სადაც სამეფო ოჯახი იქნებოდა. მაგრამ საინტერესო ისიც, რომ მისი აზრები, რომ გერმანულ ოჯახთან დაკავშირებული იყო ქართული სამეფო ოჯახი, ასახავს იმ აზრებს, რომელიც მუსირებდა იმ დროს. მაშინ ქართველებს ძალიან სჯეროდათ იმისი, რომ გერმანელები მოიგებდნენ, რუსეთის იმპერია დაიშლებოდა, ჩვენ ვიქნებით დამოუკიდებლები და ასე შემდეგ. ანუ მისი აზრები ომი დამთავრდებოდა გერმანელების. ანუ ის არ არის კონტექსტიდან ამოწყვეტილი მოსაზრება, რომ რაღაც დინასტია შექმნეს გერმანელებთან მაინც და მაინც. უბრალოდ ეს ასახავდა იმ პოლიტიკურ აზრს, რომელიც გააჩნდა იმ დროს ქართულ პოლიტიკურ ელიტას, ან უბრალოდ ელიტას, რომელიც თუმცა მათი პროგნოზები არ გამართლდა, ემილ, და შემდგომ ეს დრამატულად ცვლის არა მხოლოდ მაჩაბელის, არამედ მთელი ამ წრის მომავალს, მათ შორის საქმიანსაც და ისინი ფაქტიურად თავიანთ საქმიან მომავალს უკავშირებენ მთლიანად ემიგრაციას. კი, აბსოლუტურად. გადაცემებშიც და აი Forbes-ში დაბეჭდილი სტატიებიდანაც კარგად ჩანს, რომ ყველა ეს ბიზნესი და ყველა ეს წარმატებული ადამიანი გაიქცა ან დახურა თავის საქმიანობა, იმიტომ რომ შეიცვალა ხელისუფლება. მაჩაბელის შემთხვევაში შეგვიძლია გარკვეულწილად ამას დაუკავშიროთ. რა თქმა უნდა, არ არის ბიზნესმენი 1918 წლისთვის, მაგრამ უბრალოდ ის მომენტი, რომ საბჭოელები მოდიან ხელისუფლებაში 21 წელს, ეს ცვლის ან უნდა დარჩეს და დათმოს ყველაფერი და შეიძლება მის სიცოცხლეც შეეწიროს, ან უნდა წავიდეს. აი ეს იყო პრინციპში კრედო და ის იდეა, რომლის გამოც მას მოუწია წასვლა. თუმცა აქვე ვთქვათ ისიც, რომ მიუხედავად იმისა, რომ 18 წელს არ ყალიბდება მონარქია, ადამიანი მაინც ემსახურება საქართველოს და ჩვენ ვიცით, რომ საელჩოშიც მუშაობდა იტალიაში. არ თუ ისე მაღალ თანამდებობა და მაგრამ პრინციპში ცდილობდა, რომ ემსახურა ქვეყნისთვის. არჩეულებრივია ჯერ მეტად მაჩაბელს, როდესაც ინგლისურენოვან რეკლამაში გვარს გამოთქვა, როცა ცოცხლად ძალიან უჭირთ, ესეც ძალიან შთამბეჭდავი ნაწილი არის ამ მთელი ისტორიისა. მან მოახერხა თავისი პროდუქციის ბრენდად ქცევა. შენ თუ ეთანხმები ამ მოსაზრებას, ემილ? რაც ძალიან რთულია იმ პერიოდშიც და ყოველთვის თან ესეთი მასშტაბების ქვეყანაში და გარემოში, რომელიც იდეაში მისთვის მაინც უცხო იყო. კი, და ჩვენ ხშირად საუბრობთ იმაზე, რომ ჩვენ ბიზნესი გქონდა განვითარებული ძველად, მაგრამ დღეს არაფერი არ დაგვრჩა რამოდენიმე ბრენდის გარდა. აი ეს არის ერთ-ერთი, რომელიც შემორჩა დაახლოებით 90 წელიწადზე მეტი დროის განმავლობაში და ეს არის საკმაოდ საინტერესო რამე. თუმცა ალბათ საწყენია ის, რომ კომპანია არ დაარსდა საქართველოში და არც დღეს გვაქვს და ხო, აი ეს მომენტი, რომელიც განსხვავდება სიტყვაზე სხვა ბრენდებისგან, რომელიც დღეს არის სარეჯიშვილი და ასე შემდეგ და რომელიც შემორჩა. ალბათ საყურადღებო და ყურადღებამი საქციო ამბავის, რომ დღემდე პრინციპში ამერიკაში არსებულ ბიზნესთან საქართველოს მხრიდან არანაირი კავშირი რაღაც ამ გავრცობის ან თუნდაც იგივე საქართველოს ცნობადობის ამაღლებისთვის არ ყოფილა და საინტერესო იქნება ალბათ ამ მიმართულებითაც სიახლეების მოსმენა თუ კი ასეთი არსებობს. ვისი გამოყოფა შეიძლება ეს არის კონექტიკუტის შტატში, ხო დღეს? ან და შეიძლება ითქვას, რომ ქართველებს დღეს ამ ბრენდთან მიმართება აღარ აქვთ? თუ ოფიციალურად არ ჩანს არავინ. არ შეხვედრია რომელიმე ცნობა, რომელიც მეტყველებს იმაზე, რომ ქართველებს აქვთ. ბოლოს და ბოლოს ჩვენ ვიცით ცნობებიდან, რომ გაყიდა ეს კომპანია უცხოელებზე და უცხოელებზე რა, ну, პრინციპში ალბათ მაშინ არც იყო იმის ვარაუდი, რომ ქართველი ქართველზე გაყიდიდა მაშინ ეს საბჭოთა კავშირის პერიოდი. ცივი ომი არ არის რა თქმა უნდა დაწყებული, მაგრამ იმაზე აზრი, რომ სიტყვაზე ქართველებს ქონოდათ შეხება ამასთან ან გაეგრძელებინათ მისი საქმე სამწუხაროდ არ გამოვიდა და ბოლოს და ბოლოს მისი მეუღლეც არ იყო სიტყვაზე ქართველი და ეთქვა შთამომავლობაც კი არ გამოვიდა ისეთი, როგორც სიტყვაზე სურს პატარა ქვეყნის
შვილს ხო რომ გაგრძელდეს და ასე შემდეგ ხო აი რაღაც აი ესე არ გამოვიდა თუმცა ეს რომ სახელწოდება შენარჩუნდა და დღეს ვიცით რომ მართლაც არსებობს ეს უკვე ძალიან საინტერესოა ხო მაჩაბელი იმ ოჯახის წარმომადგენელი რომლის პრინციპში აი ნათესაობა საკმაოდ დიდ როლს ასრულებდა საქართველოს რაღაც ელიტარულ წყობაში და ასე შემდეგ. აი ეს ძალიან საინტერესო იყო მაშინ. და ყველაზე მაგარი ამბავი აქედან იცი რა არის რომ დღეს ხონუ ეს ძალიან ცოტა მიცეს ეს მაჩაბელის ისტორია რომ დღემდე ამერიკაში არსებობს და მაშინ ჯორჯ კობი, გიორგი გრიგოლ კობახიძე და მაჩაბელი ნუ ერთმანეთთან ძალიან კავშირში იყვნენ და ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული სუნამო საქართველოს დედოფალი რომელსაც დაარქვა ჯორჯ კობის შეუკვეთა, იმიტომ რომ ახლა ჯორჯ კობი მაშინ მინებს აწარმოებდა და აი ესე ეხმარებოდნენ ერთმანეთს წარმატების ერთ პატარა ქართული საზოგადოება ამერიკაში, რომელიც 300 ადამიანის პირობით ფლაგონები იყო მაშინ ჯორჯ კობის მიემგზავრება. კი, აბსოლუტურად და ნუ 300 ადამიანი ჩვენ პირობითად ვამბობთ, დაზუსტებით ვერ ვიტყვით რამდენი ქართველი იყო რა თქმა უნდა მაშინ, მაგრამ ნუ აი ესეთი პატარა ცნობები გვაქვს რომ დაახლოებით აი მაგდენი ქართველი შეიძლება ყოფილიყო მაშინ ამერიკაში. თუმცა მაჩაბელისგან განსხვავებით ჯორჯ კობის ისტორია ნამდვილად იძლევა იმის დასწროს რომ იგი პირველი და თან რაც თავარია შემდგარი მილიონერ ძალიან დიდარი ადამიანი იყო და დღევანდელი ინდექსაციით მილიარდერად შეიძლება ხო თუ არ მისი მოხსენება კი რატომ არ შეიძლება ნუ იქ გამოთვლების სხვადასხვა ტიპოლოგია ვერსიებია და ასე შემდეგ ანუ დაზუსტებით შეიძლება ვერ თქვა მაგრამ ფაქტია რომ ძალიან ბევრჯერ მეტია ვიდრე სიტუაცია ამერიკასთან მიმართებაში ჩემი ბოლო კითხვა არის ჯორჯ კობის და გიორგი მაჩაბელის მაგალითზე შეიძლება თუ არა მომავალში შენს კვლევებში, შენს პუბლიკაციებში და ვიდეო ისტორიებში ვიხილოთ სხვა ქართველები. ანუ იქნებიან ესეთი ადამიანები, რომლებიც დღეს აღარ არიან არც ბრენდით, არც ვთქვათ, გასაგებია წარმოდგენები, ან არ იყვნენ ცნობილები, მაგრამ თქვენ მიაკვლიეთ მას როგორც ისტორიკოსს. ხო, პრობლემა ის არის, რომ ამ ადამიანებზე არქივებში ჩვენ არაფერი არ გვაქვს. რა თქმა უნდა მიზეზები არის ბევრი, არ უნდათ საბჭოელებს რომ ამ ადამიანებზე რამე ცნობა შემონახულიყო. კი, აი რატომაც არა პრინციპში. და ჩვენ მართლაც აი არქივებში რო შეხვიდეთ, ორიოდი დოკუმენტი თუ არსებობს მიტროფანე ლაღიძეზე მაგალითად. და მეტი უბრალოდ იმიტომ რომ მიტროფანე ლაღიძემ გააგრძელა თავის საქმე საბჭოთა კავშირის დროს. დანარჩენებზე საერთოდ არც ერთი მის მონაცემიც კი არ აქვს. ბიზნესმენების საფლავები მაგალითად განადგურებული იყო საერთოდ ბევრი ბიზნესმენის საქართველოს ბერიას დროს და ეხლა რატო ყვები ამას უბრალოდ ფაქტია რომ თუ ჩვენ აქაურებზე არ აქვს არაფერი განსაკუთრებით არ გვექნება მაჩაბელზე და ჯორჯ კობიზე და ასე შემდეგ. ისტორიკოსი ემილ ავდალიანი იყო ჩვენთან ერთად. მე მადლობელი ვარ მისი რომ ჩვენ მოახერხეთ და დღეს კიდევ ერთხელ ძალიან საინტერესო ადამიანების ისტორია არ გავიხსენით, გადმოგეცით. ეს მხოლოდ მას შეუულია ნინისთან კოოპერაციაში და დახმარებით და სწორედ ესეც საინტერესო თემასთან მქონდა დღეს შეხება, რომელიც პრინც მაჩაბლის, გიორგი მაჩაბლის ისტორიას ეხება ამერიკის შეერთებულ შტატებში.